მოკლედ, დღევანდელი საღამოს გეგმები უნდა გაუწყოთ, რა გაქვთ დაგეგმილი დღევანდელი საღამოსთვის. ძალიან კარგი იდეა მაქვს თქვენთვის, როგორ გაატაროთ ერთი საათი ძალიან სასიამოვნოდ, ძალიან აზარტულადაც აღმოჩენებში და რაღაცნაირად ერთგვარ რიტუალად აქციოთ ეს სამშაბათის საღამოები. რადგანაც ყველაზე მუსიკალური და რეიტინგული, ასევე სახალხო მეგაპროექტი საქართველოს ხმა გრძელდება დღეს საღამოს. რუსთავი 2-ზე რეიტინგული მუსიკალური მეგაშოუ საქართველოს ხმა 9 საათიანი კურიერის დასრულებისთანავე დაიწყება და მაყურებელმა ორი შესარჩევი ეპიზოდი უკვე იხილა. გავიარეთ ეს ეპიზოდები, ასევე ცნობილია ორი ოქროს ღილაკის მფლობელი კომპოზიტორი ქეთი გაბისიანის რჩეული, რომელიც არის 23 წლის ქუთაისელი მომღერალი გიორგი ფრუიძე და რაც შეეხება დათო ფორჩხიძის რჩეულს, ის გახლავთ 15 წლის კონკურსანტი მარიამ გიგვავა. გულშემატკივარს საშუალება ექნება თვალი ადევნოს მრავალფეროვან რეპერტუარს, მონაწილეებს მთელი საქართველოდან, ასე რომ აღმოაჩინეთ დღევანდელი რჩეული მონაწილეები 22 საათზე მეგაშოუში საქართველოს ხმა და აქვე პატარა ანონსს გავაკეთებ, რადგანაც ვესწრებოდი ამ მოვლენებს, დღეს არის თიკა ბალანჩინის ოქროს ღილაკის ამოფრქვევა. და განსაკუთრებულად მიხარია. ცოტა სუბიექტური ვარ. რატო? რატო? ნახეთ საღამოს. რა ხდება? რაღაცა ხდება. რაღაცა ხდება ნამდვილად. კი ბატონო, ჩვენც ვიხილავთ დღის ბოლოს მაშინ.